მე სახლის დალაგება მოგვიწევს მაო. არა უბრალოდ მტვერს გადავწმენთ. რაღაც ასეთი გვჭირდება? ეგეც ავიღოთ. ძველებურ ვიდეო კასეტას ვეძებთ. რა ხდება იმ კასეტაზე? პორნო ფილმში თამაშობ? ეს კი კასეტა. ვეძებ კასეტას, რომელიც სათვალთვალო კამერითაა გადაღებული. არაფერი არ არის. ძავალსა აბაზანოში ვნახავ ძმაო. ძმაო, გესმენ? კასეტას ვეძებ, სადაც ჩაწერილია ალი კაც როგორ კლავს. ყველაფერი გადავატრიალეთ, ტეფო. ტეფო, შენ გელაპარაკები. ომერთან არის დაკავშირებული ძმაო. მე მგონი სერდარი მათ ამ კასეტით აშანტაჟებს. ყველაფერი ცხადია. იცოდე უნდა იპოვო. ალიზე ადრე იპოვე. ვის ელაპარაკებოდი? არავის. ჟურნალს ვკითხულობდი ხმამაღლა. ვიპოვეთ ძია. ვიპოვეთ, რასაც ვეძებდით. სერდარი მეოთხე კაცია იმ საქმეში. მას აქვს სათვალთვალო კამერით გადაღებული ვიდეო კასეტა, რომელზეც ის მკვლელობაა ჩაწერილი. ძია, გესმის? მადლობა ღმერთს, ჯერ კიდევ მესმის, ძმისშვილო. გააგრძელე. იცი, ალის რისი ეშინია? რისი? მტკიცებულების რომ სწორედ მან მოკლა ის კაცი. შენ გესმის ეს რას ნიშნავს? რას? გამოსავალს. ეს ჩვენი ბეგეგმაა. ეს არის ის, რასაც ვეძებდით. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყველაფრის დამთავრება შევძლებთ. დაუშვათ ვიპოვეთ ის კასეტა. მერე რა, ყველაფერზე უარს ვიტყვით? არც კი ვიცი. მოდი ჯერ ვიპოვოთ. პოვნით კი ვიპოვით. მაგრამ რა შეცვლის ეს? ამაზე იფიქრე? რას ნიშნავს? რა შეცვლის? რატომ ლაპარაკობ ასე? ეს იმას ნიშნავს, რომ მე შევძლებ, ისევ ომერი გავხდე. აბა წარმოიდგინე. წარმოიდგინე, რომ ვიპოვეთ ეს კასეტა. რას ვიზამთ? მართლმსაჯულებას გადავცემთ? როგორ მოვიქცევით? არ ვიცი რატომ მისვამ ასეთ კითხვებს. შენ თვითონ არ მეუბნებოდი? მოიცადე ჯერ კოზირი ჩავიგდოთ ხელშიო. აი კოზირიც. სამხილებს ვეძებდით და აი მივაგენით კიდეც. კასეტას ვიპოვეთ. ციხეში ჩასვამენ. როგორ გონია, რამდენ წელს მივსჯიან? დაუშვათ 10-ან 5-ს. ან შეიძლება სულაც დაუსხლტ ეს ხელიდან მართლმსაჯულებას. ამ ყველაფერს იმიტომ არ გეუბნები, რომ ცუდ ხასიათზე დაგაყენო. აი, ესეც სიმართლე, ზია. მე არ ვარ დამნაშავე, მე არა ვარ ეზელი. აი ეს არის სიმართლე. კარგი, გავიგე, კასეტის პოვნა გინდა. მაგრამ მოდი ჯერ ვიპოვოთ ის კასეტა და მერე მოვიფიქროთ. მერე მოვიფიქროთ ომერ უჩარი რას იზამს. დასკვნების გაკეთებას ნუ ვიჩქარებთ. რა ვიცით? ის რომ იმ სერდარმა კასეტა საიმედო ადგილას დამალა. მაგრამ საათ? არ ვიცი. სად დამალა ის ოხერი კასეტა? საერთოდაც ვინ არის ეს სერდარი? არა მზადაა. ვინ არის? ერთ ადგილას ვერ ჩერდება. მუდმივი საცხოვრებელი არ აქვს, უფრო ხშირად სასტუმროში ცხოვრობს, ხალხს იყენებს თავისი მიზნების მისაღწევად. საკუთარი ქალიშვილები გამოიყენა. რატომ? ზეწოლას ახდენს მათზე, მათ გრძნობებზე თამაშობს, სარგებლობს იმით, რომ მათი მამაა. ერთ ადგილას დიდხანს არ ჩერდება.
ადამიანებს ატყუებს, ძარცვავს და მერე გარბის. სახლკარი არ გააჩნია, სად უნდა დაემალა კასეტა? სად უნდა იყოს ასეთი საიმედო ადგილი, სად დამალა? მისნაირებს არავინ არ უყვართ. ის საკუთარ ქალიშვილებსაც კი არაფრად აგდებს. ყველას და ყველაფერს ფეხით თელავს, რაც გზაზე გადაიღობება. ქალიშვილებიც კი არაფერს წარმოადგენენ მისთვის. სინდი. სინდი. ძმაო, მას არ აქვს არც სახლი, არც კარი, მაგრამ ხავს მანქანა. ხავს. ეს მანქანა მისთვის ყველაფერია. აქ. ამ სადგომზეა მისი მანქანაც და ის კასეტაც. ეს ქალაქის მეორე ბოლოშია. შენ გყავს იქ ხალხი. დავავალოთ რომ მივიდნენ. არა, იქ არ მყავს ხალხი. არა. კარგი არა უშევს რაღაცას მოვიფიქრებ. მონერვიულობ. შენ გაიქეცი. უნდა მიასრო. ზია. რა იყო? დრო მოვიდა. შეგვიძლია ყველაფერი დავამთავროთ. 12 წელი. მთელი 12 წელი ვითმენდით. ამ წუთიდან სამართლიანობის სულგზებ დგავართ. მიდი გაიქეცი თორემ ვერ მოვასწრებთ. მე კი ვიფიქრებ რისი გაკეთება შეიძლება. ზია. რა? რა უცნაურია? ჯერჯერობით არასოდეს მეთქვამ შენთვის მადლობა რა. ნუ იჩქარებ. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. არაცია. რაც არ უნდა მოხდეს ყველაფრისთვის უზარმაზარ მადლობას გიხდი. დიდი მადლობა. სინამდვილეში ადამიანები განსაცდელის გამო კი არ იტანჯებიან. არამედ საკუთარი თავის გამო. ნუ წამლავთ საკუთარ ცხოვრებას. ძმაო, კონკრეტულად რომელ ავტოსადგომზე მივდივართ? ალი. ალო. ტაქსის მძღოლი ვარ. თქვენ მკითხულობდით? არა პირიქით, თქვენ მირეკავთ. მე არ გიცნობთ. არ ვიცი ვინ ხართ. მე არ გინდა გამიცნო. დავილაპარაკოთ, გავისეირნოთ. სანაცვლოდ დიდ თანხას მიიღებ. აბა მიპასუხე, გინდა თუ არა? ფული ბლომად მაქვს. არ დავინანებ. რა სიტყვი? სად უნდა წავიდეთ? სად დაგყავდა ყოველ დღეაზელი? სასაფლაოზე. როცა ახალგაზრდა ვიყავი, თავი ყოვლის შემძლე მეგონა. მეგონამ თავი ყავი, რომელსაც ძრას ვერ უზამდა ვერავი. მაგრამ ახლა დავბერდი. მთა, რომელსაც ადრე ძრას ვერ უზამდნენ, ნელ-ნელა კარგავს თავის ძალას. ცოტა დრო მაქვს. ორი ბიჭი მყავდა. ერთი როცა მოვკალი, მის თვალებში ვხედავდი სიკვდილს. მეორე არც არასდროს მინახავს. მაგრამ ვიცი, რომ განადგურება ელის. მე რამის კარაისკი ვარ. მართალია ჩემთან ყველაფერი კარგად არ არის, მაგრამ ზურგს უკან მთელი ჩემი ცხოვრება. თუ მოვკვდები, ვიცი, რომ გამოსავალი მაქვს. მობრძანდით.
ძია, ეს ქალი გეძებდათ, უსინათლოა. დავბრძანდით. ომერი ჩემი შვილია. ის შენთან ერთად იჯდა ციხეში. კი, ასეა. შენ მას მფარველობდი. და ის შენ გიჯერებს. კი. შენ ყოვლის შემძლე ხარ. ყველაფერზე გიყოფა ძალა. დამეხმარე, გადაარჩინე ჩემი შვილი. უთხარი თავი დაანებოს ყველაფერს. სახლში დაბრუნდეს. თუ არა დამოკლავენ. ამის ძალა არ შემწევს. შენ შეგიძლია გამოსავლის პოვნა. შენ ძლიერი ხარ. შეძლებ მის შეჩერებას. გეხვეწები დამეხმარე. არ დამეხმარები. არ დამეხმარები? არა? შვილები არ ყავს? ომერი ჩემი შვილის არის. არა. მე საკუთარ შვილებზე გეკითხები. იცი რას ნიშნავს საკუთარ შვილებზე ნერვიულობა? კი. ჩემი სამივე შვილი მოკვდა. სამივე. რატომ? ვისაც არ უნდა გკითხო, ყველა გეტყვის, რომ მე მოვკალი ისინი. ეგ მართალია. ო. მე დავხოცე. ეგ როგორ გააკეთე? როგორი ადამიანი ხარ? საკუთარი ხელით მოვკალი. ჩემი ხელით. აი ასეთი ადამიანი ვარ. ქალბატონო მელიხა. ომერი ჩემი შვილია. ომერი ჩემი შვილიც არის. ის ჩემი ბოლო შვილია. შენ რა მასაც მოკლავ? ნამდვილი დემონი ხარ. სად მოვედი? მე აქ დახმარების სათხოვნელად მოვედი, შენ კი ჩემი შვილის მოკლა გინდა. ამის ნებას არ მოგცემ, არ მოგცემ ამის ნებას. არ დავუშვებ ამას. ჩემი შვილების დახოცვის ნებას არ მოგცემ. არ მოგცემ ამის ნებას. ახლოს არ გაეკარო ჩემ შვილს. ეს რა ღვთის რისხვა? აზრაელ ჯობს მე მომკლა, არ გაბედო ჩემი შვილების დახოცვა. ამას ვეღარ გადავიტან სასაფლაოზე, ვეღარ ვივლი, ვეღარ შევძლებ დატირებას. არ შეეხო ჩემ შვილებს. ამის ნებას არ მოგცემ. გაიგე რა გითხარი აზრაელ? გაიგე. თავი დაანებე ჩემ შვილებს. სანაცვლოდ რაც გინდა მთხოვე. თუ გინდა მომკალი. გევედრები. ჩემ შვილებს თავი დაანებე. ომერმა მითხრა სახლში დავბრუნდებიო. შენ პირდა დაიფიცა. მე მომკალი, მაგრამ ჩემ შვილებს ნუ შეეხები. თავი დაანებე, გეხვეწები. გევედრები ჩემთვის სულ ერთია ვინ ხარ. გეხვეწები ნუ წამართმევ შვილებს. გემუდარები. გემუდარები თავი დაანებე ჩემ შვილებს. გევედრები. გევედრები. ჩემ შვილებს არ შეეხო. მე ღმერთი არა ვარ. არც აზრაელი ვარ. მე ვერ დაგიბრუნებ შვილს. არ შემწევს ამის ძალა. არ შემიძლია. გეხვეწები. არ შემიძლია. დამეხმარე. დამეხმარე, გეხვეწები. უნდა დამეხმარო. დამეხმარე. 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 არ შემ. ვის საფლავზე დადიოდა ეზელი? არ ვიცი, პიროდა ხულმე. რამე არ უთქვამ შენთვის? არა, თავის თავს ელაპარაკებოდა ხულმე. რაზე? დედა აქ ვარ, ცოცხალი ვარო.
გას მოუმატე გას. სად გეჩქარება? მკვდრები არსად არ გაიქცევიან. მართალი ხარ, მაგრამ რომ იცოდნენ ვინ მიდის მათთან შეიძლება გაქცეულიყვნენ კიდეც. Fırlayıp kaçarlar. ნებისმიერი გადაწყვეტილება გამოსავალია არსებული მდგომარეობიდან. როცა ადამიანს არ შეუძლია გადაწყვეტილების მიღება, ეჭვი შიგნიდან ხარავს. და როცა დგება დრო, როდესაც არაფრის გაკეთება არ შეგიძლია, შეგუება გიწევს. თუმცა უკანასკნელ წუთს ეკითხები საკუთარ თავს. ყველაფერი გავაკეთე, რაც შემეძლო. რა ხდება? სად მიდიხარ? გამოუვალ მდგომარეობას ყველა მოკვდავი ჩიხში შეჰყავს. არ დაკარგო გადარჩენის იმედი. აი ეს უნდა იყოს შენი დევიზი. გასეტა? ეს სერდარის სახლში ვიპოვე, შეიძლება გამოგადგეს. ეზელ, ძია მოასარი, მითხარი რომ კასეტა უკვე შენ გაქვს.
მართალია ბევრჯერ გაწყენინე ძმისშვილო, მაგრამ ყოველს მაინც ვერ გეტყვი. სერდარი კუთხეში კი მივიმწყდი, მაგრამ კასეტა მაინც ვერ ჩავეგდეთ ხელში. ვერ მოვასწარით. Kasete alamadık eğer. Burası. აქ არის? Hangi რომელი საფლავია? Orası mı? იქით არის? Bekle. აქ დამელოდე. Dönünce მერე გავსწორდებით. haliyle. სად მიდიხარ? სად მიდიხარ? Alo. ალო, Alo. ალო. Hoş geldin kardeşim. გამარჯობა ძმაო. როგორ მოგწონს სასაფლაოზე გასეირნება? Bir şey Rahatsız edip? merak ettim. იქნებ მე შევძლო შენი დახმარება. ისე კაცი რას უნდა ეძებდეს სასაფლაოზე? მან მხოლოდ ლოცვის საკითხვა შეიძლება გარდაცვლილის სულის მოსახსენიებლად. ასე არ არის? იცი ზოგჯერ ადამიანის ხვის დასაფლავებაზე როცა მიდის, უნებლიეთ შეიძლება საკუთარი თავი დათარსოს და თვითონაც მოკვდეს. ვინ ხარ? მე ვინ ვარ? თავი ასწიე, მიიხედ მოიხედე, მე შენი მანქანის ახალი პატრონი ვარ. Sahibi.